Dreidan 25 iulisis chatulit magazia Santa Esperanza stignis taroevze mkitkhvelobs kholod erti avtoris tsignebi daxtebat bedis Varsklavis pralia Kaldis khalakebi da Aleskis dzieba tinejerebis saqvarili mtserlis John Greenis ertbashat sam akhal tarbmans taozobs kartul mkitkhols bakursulo gauris gaumtsenobam sopliosi 10 qolaze gaqindvadi avtoris sias tu gadoxedavt 37 tsilis John Greenis gvars autsleblat sheoxtebit misi ert-ert qolaze populyaruli romanis Kaldis khalakebis sopliyo kinopremiera Hollywoodshi khvalshedgeba ukve 30 iulis ki tsignits kino ekranizatsias sakartvelos kinoteatrebshis nakhaven tinejerebis kerpma John Greenma ukanaskneli 2 tsilis manzilze populyarobit Harry Potter-ის ავტორს ჯონ როულინგსაც კი გაუსწრო. Ერთ-ერთი მიზეზი, რატომ ამას გახდა ჯონ გრინის წიგნები პოპულარული, არის ის, რომ ის წერს ზუსტად იმ პრობლემებზე, რაც სოფლიოში თინეიჯერებს მოზარდებს აწუხებს. არ აღნიშნავს ამერიკელი იქნება ქართველი თუ სხვა. ის უყურებს პრობლემებს არამშობლების და უფროსების გადმოსახედიდან, მიხედვით იმისა, რომ 37 წლის არის. არამედ ზუსტად თინეიჯერების თვალით არის დანახული ეს ყველაფერი. ჯონ გრინის კითხველებმა კარგად იციან, რომ ბედის ვარსკვლავის ბრალიაში ერთ-ერთი პერსონაჟი ამბობს, რომ სამყარო არ არის სურვილების სამხდენი ქარხანა და ჩვენ გამოცხადებას გვინდა, რომ თინეიჯერებს უთხრათ, რომ სამყარო შეიძლება ხშირად იყოს სურვილების სამხდენი ქარხანა და სამ ყველაზე ორიგინალურ სურვილს, რომელსაც ისინი აქ დაგუტოვებენ, ბაკურსულო კავრის გამოცხადება ასრულებს.